მსოფლიო ჩემპიონატის ფინალის დროს მოედანზე შეიჭრა რამდენიმე ადამიანი, რომლებიც მილიციის ფორმაში იყვნენ განაცხადებული. მაგრამ როგორც ამბობენ, ამ თამაშს დაახლოებით 2 მილიარდამდე ადამიანი ადევნება. თვალყურს შესაბამისად ეს აქცია 2 მილიარდამდე. ძალიან კარგი საშუალება იმისთვის, რომ ფუსი რაიოტ სამოქალაქო აქტივისტების ჯგუფს კიდევ ერთხელ გაეპროტესტებინა პუტინის რეჟიმი და ამ ქვეყნის პოლიტიკა მის მოქალაქეების მიმართ. მახაზი მე როგორც ისი ფუსი რაიოტივით აღმოგვივარდებათ სტუდიაში. მაგრამ კესოპრებ. მახასი მოგვიყევს ფუსი რაიოტის შესახებ. წარმოვიდგინე უცებ. მე წარმოვიდგინე ხრო შემოვარდნილიყავი წელზე მოჩიშველი ფუსი რაიოტივით, მაგრამ თუ არ შემოვარდნი გვითხარი. მე ტურიტანი გამომეჩინა. გვითხარი და გვიამბე ზოგადად ვინ არიან ეს ძალიან ექსტრემალური ადამიანები, რომლებიც ძალიან ბევრ თუნდაც ტრამპთან, პუტინთან შეხვედრიზო ძალიან ბევრჯერ შევარდნილან იმ ოთახში, სადაც ძალიან ბევრი დაცვა და გუსაფრთხოება მაქსიმალურ დონეზეა დაცული. ისე როგორც გუშინ მსოფლიო ჩემპიონატის დროს უამრავი სტუარდის გაიქცა ეს ადამიანები პოლიციის ფორმაში. მოგესალმებით, მიესალმებით ტელემაყურებელს. სწორად აღნიშნე, ამ მსოფლიო ჩემპიონატზე მართლა ძალიან თუ რამე იყო მაღალ დონეზე ამ მსოფლიო ჩემპიონატზე, იყო ალბათ უსაფრთხოება. სწორედ იმიტომ, რომ ალბათ არავის არ აპატიებდა ვლადიმერ ვლადიმერიძეზე. როეზეინი საკუთარი ხელისუფლების ლეგიტიმაციის ერთ-ერთი წყარო ვიღაცას დაეყენებია კითხვის ნიშნის ქვეშ და მე იმედი მაქვს ყველა ფეხბურთელი გადარჩება ამ სოფლიო ჩემპიონატში. სუპერ ფეხბურთელთან ალბათ არნაირი პრეტენზია არ ექნება, პირიქით ფეხბურთელებს ალბათ ზეგლებს დაუდგამენ ნიკოლევის ლუჟნიკებთან. ფუსი რაიოტს დაუბრუნდეთ, ეს არის აქტივისტების ჯგუფი, ეს არის ფოლდის 4 და 3 გოგონა, რომელსაც ხედავთ ხოლმე მუსიკალურ კლიპებში, ეს არის 12-დან 15-მდე. აი ხე კადრებს ხედავს მაყურებელი გუშინდელი შეხვედრიდან, თუ როგორ შევარდა ორი აქციის მონაწილე პოლიციის არა, მილიციის ფორმაში გამოწყობილი. ამას დარწმუნებულია, რომ იქნება თავისი დანიშნულება. ისინი უბრალოდ არასდროს არაფერს არაკეთებენ და მათ ყველა ქმედებას მილიციის ფორმალურად ეს იყო. ყველა ქმედებას აქვთ აქვს დანიშნულება და დიახ, ეს არის ზუსტად იმ საბჭოური მართვის სტილის პროტესტის ერთ-ერთი ფორმა, რომელსაც მიმართავენ ხოლმე ფუსი რაიოტის წევრები, მილიცია, KGB, FSB და ყველაფერი რაც არის დარჩენილი საბჭოთა კავშირიდან რუსეთში, არის დარჩენილი იმის რო აკონტროლოს საზოგადოება და ეს ადამიანები სხვა არაფერს არ აპროტესტებენ. ეს ადამიანები რო წარმოვიდგინოთ, არიან სხვადასხვა იდეოლოგიის მქონე ადამიანები. აქ არიან როგორც ანარქო-კომუნისტები, ასე რომ ვთქვათ, ასევე არიან მემარცხენე ლიბერალები და მათი საერთო ეს არის LGBT თემის უფლებები, ეს არის ფემინიზმი და ეს არის პუტინის ძინავამდე ერთობა. პოლიტპატიმრების გათავისუფლება ასევე რომელიც. დიახ, ანუ ეს ყველაფერი პუტინის ძინავამდე. კი, ანუ პუტინის ძინავამდე, რეჟიმის ძინავამდეობა გულისხმობს მათ შორის ეკონომიკური პოლიტიკის შეცვლას, მათ შორის ალბათ კორუფციონერი ჩინოვნიკების დასჯასაც ითხოვენ ხოლმე. ყველაფერს ის, ანუ ეს ადამიანები ერთად შეკრიბა პირველ რიგში ფემინიზმმა, LGBT უფლებების ძალიან დაბალმა დონემ და 2011 წელს გამოჩნდნენ პირველად, 2012 წელს უკვე ის ცნობილი ლოცვის აღავლენა იყო ერთ-ერთ ეკლესიაში, კათოლიკურ ეკლესიაში და წლები გავიდა უკვე, თუმცა ისინი მაინც არ წყვეტენ თავიანთ აქტივისტურ მოძრაობას და როგორ ფიქრობ, შეიძლება თუ არა მათ თავიანთი ქსავნელების გავრცელება მთელ მსოფლიოში, როგორც ჰქონდა თავიდანვე ჩაფიქრებული და მიიპყრეს თუ არა ყურადღება პუტინის რეჟიმის ხაზგასასმელად და იმ ყველა პრობლემის. ფაქტია, გუშინ 2 მილიარდი ადამიანის ყურადღება აშკარად მიიპყრეს. დიახ, თუმცა არ ვარ დარწმუნებული, რომ 2 მილიარდიდან მილიარდი მაინც მიხვდა ეს ადამიანები ვინ იყვნენ, ხო? ძალიან რთული იყო აღქმა იმის თუ ვინ შევარდა მოედანზე, თან არც ერთ რეჟისორს არ უწვალია, რომ ახლო მარტივია მათი ამოცნობა. ესეც საყურადღებო იყო, რომ არც ერთ რეჟისორს არც უწვალია, რომ ახლო ხელით ეჩვენებია ეს ადამიანი. ზოგადად ეგ ფიფას დედგინლებით აკრძალულია მსგავსი სტადიონზე შევარდნის დროს მათი გადაღება. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ პროტესტზე რა გვიქავდით, ჩანდა შორიდან, რომ ვიღაც შევარდა, ძალიან გავრცელებული ფაქტია, რომ გულშემატკივრები შევარდებიან ხოლმე და თუ ვიღაცა მან BBC-ზე ან საქართველოს შემთხვევაში სხვა ქართულ მედია საშუალებაში არ ნახა, რომ ესენი უამრავი ადამიანი მობილური ტელეფონით იღებდა დღეს უკვე ისეთი იმსაუგნესროლს, რომ ხოლმე ფოტოებზე არ წიწევს ასე ვიდეო. შესაძლოა თუ რა გააკეთეს ეს. თავადაც ჩაწერეს ვიდეო ფუსი რაიოტს, როგორც აღნიშნე, ყველაზე დიდი ცნობადობა მოიპოვა 2012 წელს მაცხოვრის ტაძარში ჩაწერილი ვიდეოთი, რომლითაც მათ უბრალოდ რაიმე კი არ გააპროტესტეს, მათ გააპროტესტეს პუტინის ხელქვეშ მართლმადიდებლური ეკლესიის მოქცევა,
რომელიც გადაიცა რეჟიმის ერთ-ერთი ლეგიტიმაციის წყაროდ და მათ ამის გასაპროტესტებად პუტინის შობელო დაგვეფარა პუტინისგან ასე რომ პუტინი ახსენე და გუშინ ნახეთ აი დაცულში როგორ შეიძლება ძალიან ხო ნუ ის კოლგიანი კაცი და ის პუტინის გადრა ყველა შეიძლება ის ძალიან კარგი კადრი იყო აი საინტერესოა ნახეთ ის სტადიონზე გამოვარდნის ფაქტი სადაც შენ თქვი რომ ძალიან დიდი დონე იყო უსაფრთხოების დაცული. აი ზოგადად რა მდგომარეობაშია სამოქალაქო აქტივიზმი რუსეთში? არის, არსებობს. კარგი, ნახეთ რომ ეს რაღაცა ვიღაც გამოვარდა სტადიონზე, მაგრამ თუ რამდენად არის ზოგადად სხვა კუთხით ამ ერთ ჩანს. სამოქალაქო აქტივიზმი რუსეთში შეიძლება ითქვას სულ ზღაფავს. ამასაც ბევრი სხვადასხვა მიზეზი. Pussy Riot-ის შემთხვევაში ეს სამოქალაქო აქტივიზმი რუსეთს პრობლემას უქმნის მხოლოდ საერთაშორისო არენაზე, ჩემი აზრია ეს და არ უქმნის რაიმე საფრთხეს მის სახელმწიფოში, მის რეჟიმს არანაირ საფრთხეს არ უქმნის ელექტორალური თვალსაზრისით, იმიტომ რომ ამ ადამიანების ქმედებები მართალია ეპატაჟორია, მართალია ჯდება გამოხატვის თავისუფლებაში, მაგრამ ამ ადამიანების ქმედებები გავლენას ვერ მოახდენს დიახ საზოგადოების აზრზე. და ჩვენ როგორც ვიცით, ბევრი მკვლევარი როდესაც პუტინის რეჟიმზე საუბრობს, პუტინის რეჟიმის შესაძლებლად შეიძლება ვთქვათ, რომ ისინი მართავენ ზუსტად იმ ღირებულებებით და ფასეულობებით, რა ღირებულებებით და ფასეულობებით აღიარებული აქვს ხალხს. შესაბამისად, ჩვენ მოგწონს არ მოგწონს, ამ ხალხისთვის Pussy Riot-ის მოქმედება პირიქით პუტინისთვის უფრო კარგია, ვიდრე ცუდი. ვინ არიან ეს ადამიანები, რომლებსაც შეეძლოთ დღესაც შეუძლიათ მოხდინონ გავლენა იმ ადამიანებზე, რომლებიც ქმნიან პრინციპში პოლიტიკურ რეჟიმს? ამ მრჩევლის გულისხმობ და იმ საზოგადოებას გულისხმობ, არის სამოქალაქო ჯგუფები, რომლებიც იბრძვის, ოღონდ აქაც ერთი პრობლემა არის, რომ ამ სამოქალაქო ჯგუფებს, რომლებიც სამოქალაქო აქტივიზმში არიან ჩართული, უნდა ჰქონდეთ დაფინანსება, ხო, ბუნებრივია, მათ აქვს დაფინანსების მიღების ორი ძირითადი წყარო, რაც ჩვენთვის ეს არის, რომ დაგეხმაროს კერძო ბიზნესი ან მიიღო გრანტი. საქმე ისაა, რომ ერთ-ერთი ბიზნესი ფაქტობრივად ვერ გაბედავს, რომ ადგეს ეხა და დააფინანსოს, მაგალითად ისეთი ნოვაია გაზეტა, როგორიც იყო 2006 წლამდე და 2010 წლამდე, და მეორე მხრივ, თუ შენ ფინანსდები საერთაშორისო დონორი ორგანიზაციების მიმართ, შენი ყველა მიერ, შენი ყველა სტატიის ბოლოს უნდა გააკეთო მინაწერი, რომ შენ ხარ აგენტი, ანუ ესე დაარეგულირეს კანონით, რომ შენი გამოქვეყნებული სტატიის ქვემოთ ფაქტობრივად თავს, საკუთარ თავს უწოდებ უცხოელ აგენტს და შესაბამისად შენი სანდოა მოსახლეობის თვალში ეცემა. სამოქალაქო აქტივიზმი, ვინც სანდო იყო, ჩვენ ნახეთ როგორ იშორებდნენ ამ წლების განმავლობაში, მხოლოდ დამოუკიდებელი რუსეთის პირობებში 350-ზე მეტი ჟურნალისტია მოკლული დაახლოებით, და აქ იგულისხმება, როგორც შემთხვევითი სიკვდილი აუხსნელ ვითარებაში, ასევე დამიზნებით ცროლა კონკრეტულ ადამიანებზე ან მოწამვლა. აქ საუბარია იმაზე, რომ ადამიანები, ვისაც განსხვავებით Pussy Riot-ისგან შეიძლება სხვა რუსი ენდოს და თქვას, რომ აი ეს ადამიანი მართალია, მაგალითად როგორც პოლიტკოვსკაია, როგორც იყო, ხო? ასეთ ადამიანებს უბრალოდ იშორებენ ღმერთმა უწყის როგორ ვითარებაში. შესაბამისად, ეს ხდება და ვისურვოთ ის, რომ სამოქალაქო აქტივიზმი გააქტიურდეს რუსეთში და შესაბამისად ძალიან კარგია, რასაც ქვეყანაში სამოქალაქო აქტივიზმი მაღალ დონეზე არის, ის ნიშნავს, რომ დემოკრატიის რაღაც ნიშნები იქნება. და ნახოთ, იყოს ეს მაგალითი გუშინდელი შემთხვევა ლუჟნიკების სტადიონზე, ამის საწინდარი. ჩვენ მაყურებელსაც ვემშვიდობებით, ხვალ დაუბრუნდებით ახალი თემებით, ახალი ჰეშტეგებით. თქვენ კი გიტოვებთ Pussy Riot-ის შესახებ მომზადებულ მცირე ვიდეოს. ნახოთ ეს ექსტრემალი ადამიანები რას აკეთებენ. ხვალამდე გემშვიდობებით, ხვალო საათად. მეგობრებო, თქვენ ალბათ იცით, რომ რუსეთში კანონის უზენაესობა არ არსებობს და რიგით პოლიციელს უფლება აქვს შემოიჭრას შენს პირად ცხოვრებაში უმიზეზოდ. გამოსავალი ერთია. ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ, რომ შეწყდეს ბრალდებების ფაბრიკაცია იმისთვის, რომ უდანაშაულო ადამიანებს უმიზეზოდ აღარიჭერდნენ. ეს ყველაფერი ძალიან მარტივია, მაგრამ უნდა გადაწყვიტო პერსონალურად შენ რა შეგიძლია გააკეთო, რომ ქვეყანა უკეთესი გახდეს. სოფლიო ჩემპიონატმა კარგად აჩვენა, რომ ამ პოლიციელებს შეუძლიათ კარგად მოიქცნენ, მაგრამ რა მოხდება მერე, როცა ჩემპიონატი დასრულდება? ამ მიზნის მისაღწევად საჭირო არსებობდეს პოლიტიკური კონკურენცია და შესაძლებლობა მონაწილეობა მიიღო ქვეყნის ცხოვრებაში და გააკეთო თავისუფალი არჩევანი.